Մադլոբ ղմերց ყველაფრისათვის, մադլոբ ղմերց իմისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენ ცხოვრებაში. Մադլոբ ղմերց իմისათვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები, აღგვესულებინა სამთო ლიტურგია და ზიარებულიყავით. ჭეშმარიტად პატიოსანსა სისხსა და ხორცსა უფლისა ღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. Ამუდიდეს საიდუმლოს, რომელსაც ღმერთი გვიწყაროებს, ცოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას, ჩვენს განსაცმენდელად. Სათასასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად. დღევანდელი წაკითხული სახარება არის შემდეგი შინაარსისა. Შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ რა სწავლება უნდა მივიღო, თქვათ, ძალიან ცირე და მოკლე იყო ეს წმინდა წერილი, მაგრამ აი ხა ვისაუბრებ და უდიდესი შინაარსი დევს მასში. 4 მოციქულის მოხმობა. პეტრე და თავის ძმა ანდრია, რომლებიც იყვნენ მებადურები და იოანე და იაკობი, რომლებიც აგრეთვე იყვნენ მეთევზურები. მათი მოქცევა მოხდა, მაცხოვარმა დაუძახა მათ და მათ ყოველივე მიატოვეს და გაყვნენ. Რა იდეა დევს ამაში? Მოდი დავახასიათოთ ყველა ცალ-ცალკე ეს ადამიანები. პეტრე მოციქულს, როგორც გარდამოცემა ბრძანებს, ჰყავდა ოჯახი. Მას ჰყავდა მეუღლე და მას ჰყავდა შვილები. ანდრია მოციქული იყო ახალგაზრდა ადამიანი. თვითონ სახელი ანდრია ნიშნავს ვაჟკაცს. Ადამიანს, რომელსაც გულმოდგინება გაანჩრია. იაკობი და იოანე ერთ-ერთი გადმოცემით იყვნენ ნიჭიერი ადამიანები, რომელთაც შეეძლოთ ამ წუთის სოფელში საკუთარი თავი გაეტანა და დაემკვიდრებინათ საკუთარი თავი. მაგრამ როდესაც მაცხოვარი მათ ეძახის, ყველა მადგანი საკუთარ ცხოვრებას ტოვებს და მიყვება მას. ისე იგი, როცა საჭირო გახდა პეტრე მოციქულმა მიატოვა ოჯახიც, ცოლის და შვილის და წავიდა. ანდრია მოციქულმა მიატოვა თავისი ის ახოვანება, რომელიც მას ჰქონდა, ეს თვისება, თვისებას აღგულისხმობ, რომ მას შეეძლო ამ თავისი ხასიათით გაეტანა, როგორც დღევანდელ დღეს არიან ადამიანები, რომელთაც ვერაფრით ვერ შეძლეს აი ეს თავისი თითქოს ჭყალებში ვაჟკაცობის დაკავშირება ქრისტიანობასთან. ამიტომ რომ ვაჟკაცობა დღეს არის სხვა ადამიანზე ძალადობა. ვაჟკაცობა ეს არის, როდესაც ვიღაცას მოერევი. ვაჟკაცობა ეს არის, რაც უფრო დიდი ძალა გაგაჩნი ადამიანს და ანდრია მოციქული სხვა მდგომარეობისა იყო. Და ადამიანები, რომელთაც ძმები, რომელთაც ნიჭი ჰქონდათ, ნიჭიერი ადამიანები იყვნენ, განათლებული ადამიანები, რო ჩავთვალოთ დღევანდელ პერიოდში, რო თქვათ, და ისინი ცხოვერ აკავშირებენ საკუთარ თავს. დღეს განათლებული ადამიანისთვის ჩამორჩენილობა არის ეკლესიაში ყოფნა. დღეს ეგრეთ წოდებული ბჭყალებში განათლებული ადამიანისთვის თითქოს სამარცხვინოა მარხვაზე იდგე, ვიღამ იცის ეს. Ეს ჩამორჩენილობა არის, ეს ადრე იყო. ქრისტიანობა აღარ არის საჭირო. დღეს სხვა არის, დამთავრდა თითქოს ქრისტიანობა და დღეს სხვა ეპოქა და სხვა ღირებულებები დადგა ადამიანის. აი ჩვენ, როდესაც აქ ვდგევართ ახლა, ჩვენ ცოდესღაც დაგვიძახა ღმერთმა. თქვენ უგონიათ, რომ თქვენ თვითონ მოხვედით ტაძარში. ყველა ჩვენთაგანს მეგონება, რომ ჩვენ ახლა რაღაც დილი თავდექი და ტაძარში წამოვედი და მოვედით, ამაში მხოლოდ ჩვენ ვართ დამნაშავე ბჭყალებში. ამაში ყველაზე დიდი შეწევნა არის ღმერთის. ღმერთმა ინება, რომ ის წმინდა ტრაპეზის წინაშე მდგარიყავთ. ღმერთმა ინება, რომ აი ამ მსახურებას დასწრებულიყავით, სადაც უსისხო მსხვერპლი შეიწირა. Სადაც სამყაროში უდიდესი საიდუმლო აღესრულა, რომელსაც ჰქვია პურისა და ღვინის მაცხოვრის ჭეშმარიტად სისხლად და ხორცად გარდაქცევა. ამიტომ ჩვენც უნდა აი დაუკვირდით, უნდა დავფიქრდეთ ერთ რამეზე. რატომ დატოვეს იმ ადამიანებმა ეს ყოველივე? რა დაინახეს?
როგორ შეელივნენ ამ ყველაფერს და რატო წაყვნენ მას. Თქვენს დაუსვით აბა ყოველ დღე ეს კითხვა საკუთარ თავს. Და იქნებ აღმოაჩინოთ კიდეც რომ ჩვენ არც კი გვაქვს დატოვილი ეს ყოველივე. Ჩვენ უბრალოდ ვცდილობთ რომ არ დავტოვოთ ის ყველაფერი რაც არის. Მე ვფიქრობ, მე გულისხმობ გონებით. Არ დავტოვო ეს ყველაფერი, ისიც გამაჩნდეს. Თან ამავე დროს თავგანწირული ქრისტიანი ვიყვი ადამიანი. Შეუძლებელი არის. დღეს ჩვენ მდგომარეობა თუკი ქრისტიანი სწორად ვითარდება, რა უნდა იყოს, იცით? Მე დავინახე უკეთეს. აი ანდრია მოციქულმა, პეტრემ, იაკობ და იოანემ დაინახეს უკეთეს. იმიტომ გაყვნენ. Რა არის ეს უკეთესი, რომელიც ჯობია ჩამოთვალოთ ოჯახს? Რა არის ეს უკეთესი, რომელიც ჯობია, რომელიც მამაც მიატოვეს ამ ძმებმა, ხო გახსოვთ, იაკობ და იოანე? Რა არის ეს უკეთესი ისეთი, როდესაც ადამიანმა შეიძლება ეს ყოველივე დატოვო და გაყვე? Და რას ნიშნავს ეს დატოვება? Მხოლოდ და მხოლოდ მართლა იმას ნიშნავს, რომ მე ფიზიკურად დავტოვო ეს ყველაფერი? Როგორც ვთქვათ, მოციქულებმა გააკეთეს? Არ ნიშნავს ეს, რომ ყველამ უნდა დატოვოს ეს ყველაფერი ფიზიკურად. Მაგრამ ადამიანს უნდა შეეძლოს დღეს რაც გვაკლია და ჩვენს აი ყოფას რაც აკლია, რაღაცა მაღალი იდეისთვის, მაგალითად ჩვენს წინაპრებს ჰქონდათ რა? ღმერთი, სარწმუნოება, სამშობლო. ეს ისეთი მცნებები იყო, როდესაც ჩვენი წინაპარი ამას ყველაფერს წირავდა. მსგავსად ცხრა ძმა ხერხეულიძის დედისა, რომელმაც ცხრავე შვილი და და მეათე ისა ქალბატონიც, ქალიც გაუშვა მთლიანად ომში. რატომ? იმიტომ რომ რა სჭირდებოდა? ჭირდებოდა ყველაზე მთავარს, ჭირდებოდა რწმენ ღმერთს, სარწმუნოებას და ჭირდებოდა სამშობლოს. აი ამის დატოვება უნდა შეგეძლოს ადამიანს. Და შენ აი აქ უნდა ხედავდე უმჯობეს, უკეთეს, თორე შენ ქრისტეს ვერ გაყვებ. Კიდე გეუნებით, ეს არ ნიშნავს ფიზიკურ დატოვებას. ეს ნიშნავს, როდესაც დედა ღმერთთან ურთიერთობით ხდება ისეთი საოცარი ადამიანი, რომ უკეთესი დედა არის ის. დავტოვე ჩემი შვილი ორი საათით და წავედი ღმერთთან საურთიერთობო. თუნდაც კვირაში ერთი დღე წავედი ლიტურგიაზე. რატომ? იმიტომ რომ ქრისტე წყურია. და ქრისტესთან ურთიერთობის შემდეგ სახში დავბრუნდი უკეთესი დედა. და ამაზე დიდი საჩუქარი არაფერი არ არის ჩემი შვილისთვის. მე დავბრუნდი სახში უკეთესი მეუღლე. აი ეს არის დატოვება. ეს არის მიტოვება იმისი, რაზეც დღეს არის საუბარი. Მაგრამ დღევანდელ დღეს დაუკვირდით. დღეს როგორ ფიქრობთ? ჩვენი სამშობლო კარგ დღეშია? არ არის კარგ დღეში. დღევანდელი ჩვენ ქვეყანას ჭირდება მოაზროვნე შვიდი შინაგანად, გაწონასწორებული, თავდადებული ადამიანი, რომელიც აი ამას ყველაფერს შეუძლია, რომ დატოვოს თავისი სამშობლოსათვის. ასეთი ადამიანი და ადამიანები ჭირდება ბევრი. ჩემთვის გაუგებარია, ბოდიშს გიხდით ერთ რამეს, რომ შენს ქვეყანას თუ კი ათვიცნობიერებ, ყველას რო გამოკითხო დღეს, აი სადაც არ მივდექი და ყველა შევეკითხე, ყველა ზრუნავს იმაზე, რომ ხდება, რომ ჩვენს ქვეყანას რაღაც ახალი ის ჭირდება, ეს ჭირდება, ვაიმე ესია, ვაიმე ესია, და მიჩნდება კითხვა, შენ რას აკეთებ ამისთვის? დილით რომ სადღაც დგეხარ, ვითომ გენერვიულება შენი ქვეყანა და საღამოთი რესტორანში წაქცევამდე რო თვრები, ეს არის შენი სამშობლოს სიყვარული? სანამ ადამიანი არ ისწავლი ამ ქვეყნისთვის, ჯერ ღვთისთვის ყველაზე მთავარი და მერე ამ ქვეყნისთვის საკუთარი პირადის სიამოვნებების დათმობას, შენ ეს ქვეყანა არ გიყვარს.
და სხვა შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ შენ ამ ქვეყნის მოკეთეც არ ახ. გაიხსენეთ ჩვენი წინაპარი რას აკეთებდა, მაგალითად აიღეთ. ტერი შემოდიოდა თუ არა. მამაკაცები მიდიოდნენ მის დასახვედრად, მაგრამ ოჯახი მთლიანად იწყებდა ღვთის წინაშე ლოცვას და იწყებდა, რომ ღმერთს ამ განსაცდელისგან აერიდებინათ. არ იყო გართობები, არ იყო არა, იმიტომ რომ მთელი მათი ენერგია გადატანილი იყო ერთი რამისთვის, რომ ყველაზე მთავარი გვეღუპება, ყველაზე მთავარი იღუპება და ეს თუ არ გვექნება, მაშინ ცხოვრებაც არ გვინდა. მაგრამ დღეს რა ირკვევა, იცით? სამწუხაროდ ყველა სამ ქვეყანაში ყოფნა უნდა, რომ საკუთარი იდეები და საკუთარი კეთილდღეობა მოიწყოს. პირადი კეთილდღეობა ჭირდება ადამიანს დღეს ამ ქვეყანაში. ისე იყოს მოწყობილი, რომ მე პირადი კეთილდღეობა მქონდეს ამ ქვეყნისთვის. თავგანწირვა არავის არ უნდა. და აი პეტრე, ანდრია, იაკობი და იოანე, ესენ იყვნენ ადამიანები, რომელთა ჩვენი გულისათვის, აი ჩვენ ყველა ვინც აგდგევართ, 12 მოციქული, ნუ იუდა მოციქულის გარდა და მას შემდეგ რაც მატათა აღირაცხა მათთან ერთად, 12 მოციქული, ესენი არიან პიროვნებები სამაგალითო, რომელთაც საკუთარი პირადი ყველაფერი დატოვეს. ოჯახი, დედა, მამა, პირადი ყველანაირი კეთილდღეობა დატოვეს, რომ დღეს ჩვენ აი აქ მდგარიყავთ. 12 მოციქულმა შეძლო ის, რომ დღეს ჩვენ 21 საუკუნეში ქრისტეს ვიცნობთ, რომ დღეს ჩვენ ლიტურგიას აღვასრულებთ და რომ დღეს ჩვენ ისევ მეზიარებით მის სისხსა და ხორცს. შეუძლებელია მსგავსი ადამიანები თუ არ იარსებებენ, ვინც ხვდება ამ ყველაფერს და შეძლებს საკუთარი თავის თავგანწირვას, საკუთარი პირადი კეთილდღეობის დათმობას. ეს პატარა ქვეყანა სხვანაირად სამშვიდობოს ვერ გავ. ყველას როგორ გვინდა, იცით? მე რატო გამიგე სხვამ? მე გავაკეთებ ამას, რაც ჩემია, რაც სხვამ, ვინ სხვა არის, იმას ევალება, მე არ მევალება. მაგრამ გვავიწყდება, რომ ჩვენი წილი სამშობლო ხო ჩვენს გულში არის. და თუ კი ამას არ ვემსახურებ, ის იგი არ არის. მიხვდით? ცნება სამშობლოში ჩემს გულში არ არის, ამიტომ რომ აქ რო იყოს, მე მას მოვემსახურები. ცნება შვილი ხომ აქ გულში? შვილს ხო ემსახურებ? ცნება მეუღლე ხო გა გულში? შენ მას ემსახურები. ცნება მეგობრობა ხო გა გულში? შენ მას ემსახურები. და თუ კი შენ სამშობლოს ამგვარად არ ემსახურები, ისე იგი შენში გულში ცნება სამშობლო არ არის. შენ გონია რო არის. სამშობლო არის შენთვის იქ, სადაც შენ ყველაზე კარგად იქნები. იქ თავარია კარგად იყოს შენ და ამას არ აქვს მნიშვნელობა, სად იქნები, როგორ იქნები. ამიტომ ჩვენ ყოველდღიურად უნდა ვცდილობდეთ, რომ მეცადინეობდეთ ამაში, რომ ჩვენში ღვთის სიყვარულმა გაიმარჯოს. აი როდესაც საცდურის წინაშე დგეხართ და როდესაც აი საცდურში უნდა ჩავარდეთ, ვინმე უნდა განიკითხოთ, ვინმეზე რაღაცა უნდა თქვათ, აი ამ დროს გაიხსენეთ ეს. გაიხსენეთ, რომ ამით ბოროტება სამრავლებთ, იცით? ერთ მთლიან, ანუ მთლიან სამყარო რო აიღო და სასწორი რო დადო ბოროტებისა და სიკეთისა, შენ ერთი შენი განკითხვით ბოროტების სასწორზე დებ ამას. და ოდესღაც შენს გამოც დაიღუ, შენს გამოც შემცირდება სიკეთე სამყაროში. და ნუ რავინ უფიქრობს იმას, რომ დღეს თუ მე რამე არ მეხება ეს ბოროტება, ეს ოდესღაც მეც შემეხება. რატომ, იცით? იმდენად ყველანი უყურადღებოდ გავამრავლეთ ამ ბოროტებას, რომ ოდესღაც ის ჩვენ შეგვეხება, ოდესღაც ის ჩვენ შვილებს შეეხება. როდესაც შენ არც კი ფიქრობ იმაზე, ოჯახში დგეხარ და ან მეზობელს ან ვიღაცას უმოწყალოდ განიკითხავ,
სიუსისხლიანად განიკითხავ, ლანძღავ და ამას ყველაფერს შვილებს ასმენინებ. Და შვილები უსმენენ იმას, რომ შენ როგორ ლანძღავ ვიღაცას. ეს ბოროტების გამრავლება. Ეს საკუთარი შვილისთვის რა არის, იცით? ჭიქაში რო საწამლავი ჩაუსხა და ნელ-ნელა ის საწამლავი, რომელიც წამლავს ნელ-ნელა მას. Ამიტომ ეკლესიის დამოკიდებულება უნდა იყოს, რომ პირველ რიგში ჩვენგან უნდა იწყებოდეს ეს. Როდესაც ესეთი მსგავსი გასაჭირია, როდესაც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო ხვდებით, რომ რაღაცა დაძაბულობა არის, რას აკეთებდნენ გაიხსენეთ ბიბლიურად? Არ კადრულობდნენ იმას, რომ ისე იგი წინვალე შესამოსელი შეემოსეთ. Ჩვენი მეფეები ძაძებს იცვამდნენ და შედიოდნენ, როცა ომში აგზავნინენ საკუთარ ჯარს, ძაძებს იცვამდნენ და შედიოდნენ კელიებში და იქ ლოცულობდნენ საკუთარი ერისთვის. დღეს ჩვენ აი ამის დათმობა არავის არ უნდა. Დღეს ყველას უნდა თავისი პირადი კეთილდღეობა რო იყოს. მე ვიყო ხონდაც კარგად. არავის დათმობი არ არის ამის. Ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფრაზას გეტყვით და იცოდეთ, ეს ფრაზა არის ჩვენი მომავლის ფრაზა. Სამწუხაროდ, მაგრამ ეს ფრაზა იქნება ნახავთ ჩვენი 21 საუკუნის თანამდები და დაიმახსოვრეთ. ადამიანისთვის, ყველა ჩვენთაგანისთვის, ჯოჯოხეთი იცი რა იქნება? მეორე ადამიანი. Და ეს უკვე დაწყებული არის. Ანუ ვეღარ რიგდება ადამიანი ვერავისთან. Და ანუ ადამიანთან ურთიერთობა უკვე არის ჯოჯოხეთი. Აღარ გინდა არავისთან ურთი, აღარავინ გახარებს, აღარავის შეხვედრა არ გინდა, აღარავისთან ისე იგი ლაპარაკი არ გინდა უკვე. იმიტომ რომ რა ხეთ როგორ არის? ჩვენი ურთიერთობა მოითხოვს თავგანწირვას და თავდადებას. ჩვენი ურთიერთობა მოითხოვს იმას, რომ მე თავი შევიკავ რაღაცაზე. Არა ვთქვა რაღაცა, არ გითხრა რაღაცა. თავშეკავებაზე ასკეზაზეა აღებული. და დღევანდელ ადამიანს კიდე ყველაფერი უნდა თქვას, ყველაფერი უნდა ილაპარაკოს. საკუთარი პირადი ბედნიერება უნდა მოიწყოს და ამ პირად სივრცეში ყველაზე დიდი ხელი შემშლელი უკვე გახდა ერთი ადამიანისთვის მეორე ადამიანი. ანუ ნახეთ როგორ არის, აქ ჩამოვიდა ჯოჯოხეთი. Და თა როგორ ჩამოვიდა, იცით? ჯოჯოხეთი იყო ისედაც, ამიტომ რომ სადაც სოდვა იყო, იქ ჯოჯოხეთია ისედაც, მაგრამ დაუკვირდით უბრალოდ. ადამიანებს ერთმანეთთან ურთიერთობა აღარ უნდათ. ერთი ადამიანისთვის მეორე ადამიანი გახდა უკვე ჯოჯოხეთი. მაგრამ თქვენ იცოდეთ, რომ ეს ჯერ დასაწყისია. ეს გაგრძელდება თუ ღვთის ჩარევა არ მოხდა და ღვთის მართლა აი თავისი მოწყალება არ გამოიღო ღმერთმა, რომ ჩვენი გულები უბრალოდ სხვაგვარი გახდეს. ნახავთ უბრალოდ რა წლები გავა ადამიანთა შორის ურთიერთობებს. ადამიანს სახში შესვლა აღარ უნდა და საკუთარ ოჯახის წევრთან აღარ უნდა ურთიერთობა, იმიტომ რომ ეძნელება. Ემიტომ რომ იმან ეს უნდა უთხრას, ამან მერე ეს უნდა უპასუხოს, იმან ისე, ამან ესე და ადამიანს სახში შესვლა აღარ გვინდა ჩვენ უკვე ერთმანეთთან ურთიერთობა. Და რატომ? იმიტომ რომ ღმერთი არაა ჩვენში, გამიგეთ? ჩვენ შორის ღმერთი აღარ არის. ჩვენ გავაძევეთ, ჩვენ ნელ-ნელა ვაძევებთ ჩვენი გულებიდან ღმერთს და მერე ჩვენი ურთიერთობებიდანაც ვაძევებთ ღმერთს. არადა ჩვენი ყველაზე საუკეთესო დამხმარე, რომ ერთად ვიყოთ და ვიურთიერთობოთ, არის ღვთის წყალობა, ღვთის მადლი, რომელიც მე მაძლევს საშუალებას მოთმინებისა. ნახე რა თვისებებს მაძლევს: მოთმინებისა, თავშეკავებისა, სიმშვიდისა, სიმყუდროვისა. ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი. Და ამიტომ მე ყოველთვის ვცდილობ, რომ თუ კი ჩემთვის არის ფასეული ეს მყუდროება, შენშიც დავაფასო ეს. არ გამოგიყვანო წყობილებიდან, არ გითხრა რაღაცა, არ მოვიდე უბრალო და ისე არ გავამრავლო ბოროტება, რომ მესამე ადამიანზე გელაპარაკო. იცი, რომ სალაპარაკო რო აღარაფერი არ არის, იცი იმან რა გააკეთა და იწყება აქ.
გაბოროტება ადამიანისა. იწყება ადამიანები ადამიანის შინაგანი მოშლა. ამიტომ ყურადღებით იყავით ამას. ეს არ არის აი ხშირ შემთხვევაში თქვენ გონიათ რომ ეკლესია აი მაგალითად როდესაც ამ საკითხებს აყენებს ვიღაცა შეიძლება დღეს არ მოწონს ეს ლაპარაკი გამიგეთ. Emitor o vigatsebs goniat sadgat satavebshi rodganan ertnis da meorenitso zalyan kark sakmes uketeben tavis kveqanas goniat ro tavdadebuli emsakhurebian kveqanas magram tu chven ar utkvit da chven ar utkharit adamianebso chven tvis tavdadebuli emsakhureba aris es da ara is rats rasats aketeb tvat tu es ari tvat uki khalkhma ar utkhra adamianebso itsi ra ჩვენ ესეთი მსახურება გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება რომ ადამიანს შინაგანში სიმშვიდე ქონდეს და არ იყოს თავზე არ ეყაროს ეს ყველაფერი. და გაუსაძლისი არ იყოს ყოფნა ადამიანის. ამიტომ ვიღაცას არ მოწონს, როდესაც იძახი ამას. ვის მოგეწონებათ ახლა თქვენ რომ პირადად გითხრათ ვინმე, როგორც მაცხოვარი ეუბნებოდა ფარისევლებს და სადუკევლებს, რომ ფარისევლები ხართ ლამაზ საფლავებს გავხართო, იმიტომ რომ გარედან გამოიყურებით კარგებ, მაგრამ შინაგანო როგორც საფლავში არისო, ძლები და არაწმინდებაო, ისე თქვენ ხართ შინაგანათო, ვის მოგეწონებათ ეს? მაგრამ ეს ხო საჭიროა. საჭირო რო არ ყოფილიყო ღმერთი ხო არ ეტყოდა ამას? ხო არ იტყოდა ამას? და ამიტომ როდესაც ეკლესია აყენებს რაღაც ასეთ მსგავს საკითხებს, ის ხდება ყველაზე მეტად აი ამ თავდასხმის ობიექტი. რომ თქვენ გაჩუმდეთ. არ გითხრათ. ვერ ხვდები თქვენ თვითონ ვერ ადამიანისთვის ადამიანი უკვე ჯოჯოხეთია. და დავიჯეროთ ის რომ დღეს გვეუნებია რომ ამ ადამიანის უფლებების კონვენციებითა და იმებით ადამიანების ცხოვრება ერთმანეთში კარგი გახდა, დავიჯეროთ ესა სად არის? მითხარით. ყველა წერტილში სამყაროსი ომია. ყველა წერტილში სამყაროში დაპირისპირებობა არის. რაღაცა სახით გაყოფა არის. ყველა ერთმანეთზეა დაპირისპირებული. და რა ვქნათ, ჩავღუნოთ თავი და ვთქვათ, რომ არა, რაღაც თქვენი ძახით ესია? არ ვთქვათ, რომ ეს ინერგება? თქვენ ვერ გძნობთ ამას? ვერ გძნობთ თქვენ თვითონ ვერ ადამიანებთან შეხვედრა აღარ გინდათ? დღეს კი ყველაზე მთავარი არის რა იცით, ჩვენ უმჯობესის არჩევაში უნდა ვიყოთ. მაგრამ აქაც პრობლემა დგება. ადამიანს უმჯობესი რა გონია იცით? და რწმენა რა გონია იცით? აი ჩვენ ყველას რწმენა რა გონია იცით? დაიწყებს ადამიანი, გადმოიღებს ლოცვის წიგნებს, მოკლედ კითხულობს, კითხულობს ამ ლოცვებს, ეგ მარხულობს, მარხულობს, მარხულობს ზოგი ძალიან მკაცრად თუ იმად, ეგ ზოგი არ ვიცი მეტანიებს აკეთებს იმდეს, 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 აი ყველაფერი რაც არის რა. მაგრამ ეკითხები, რწმენა არის გულში? რაღაცა გაჩნდა ამ ყველაფრით შენს გულში, რისთვისაც თავს დადებ? რისთვისაც თავ შეიკავებ? ამ ლოცვებმა, ამ მარხვებმა, ამ მეტანიებმა გიშველა რაღაცა? გაჩნდა შენში რაღაცა? აი როგორც სახარებაში არის, გახსოვთ, განძირო არის. გავსო სასუფეველიო, განძსო, რომელიცო წავიდაო და ვიღაცამო დაფლაო. და მეორე ადამიანმა ყველაფერი გაყიდა, რომ ეს პატარა ნაკვეთი შეეძინა, სადაც იცოდა, რომ განძი იყო. აი ეს განძი არის ჩვენში. აი ეს განძი დაფიქრდით ყველამ, რომ აი ეს განძი არის, რითაც მე ჩემს ქვეყანას, ჩემში არსებული რწმენა არის, რითიც მე უნდა, რასაც მე უნდა ვემსახურო. აქაც მეორე პრობლემა. ვიწყებთ თქვათ ამ გარეგნულ მსახურებას, თითქოს ამას, ამას, მაგრამ სიცოცხლე რწმენისა არ არის, სიცოცხლე რწმენისა, რისთვისაც რა სიტყვა იცი? დღეს ჩემს ქვეყანას უჭირს, დღეს ამდენი ატირებული ადამიანია, ამდენი შეიძლება გაჭირვებული, ამდენი ისეთ გამოდიან ადამიანები და ის გაჭირვებულია, ეს გაჭირვებულია და საღამოთ ზის რესტორანში და 10000 და უმეტეს თანხას ხარჯავს იმისა, რომ პირადი ერთი სიამოვნებისთვის.
Ta is adamiani meore dges gamodida gamodis da sotsialur kselshi ginda tu televizit laparakopso roguri tsudi sotsialuri foni aris kveqanashi. Mezobeli ar qavs. Tanakhalakheli ar qavs. Ay amas viqebt absurdshi vtskhovt. Absurdshi vtskhovt ubrolo da qela tavisas ragatseebs saubros da გარჩევა გიჭირს უკვე ადამიანს, რომ სად არის სიმართლე და სად არის ტყუილი. ვინ ზრუნავს ამ ქვეყანაზე და ვინ არ ზრუნავს ამ ქვეყანაზე. ერთიანად ჩიხში შევედით, სულ. ამიტომ აი ჩემი შეფასება პირად იქნება. ადამიანი ვინც დღეს საკუთარ პირად კეთილდღეობაზე იტყვის უარს იმის გამო, რომ აი როგორ გითხათ, იცი? არ წავალ და არ მოვილხენ რა. Და დავდგები და თუ ლოცვა არ ვიცი ხო, ჩემ სამშობლოზე ისე იგი ვიფიქრებ და ვინერვიულებ რა. Აი საღამოს რომ ერთ საღამოს დავდგები და რომ ვიპატეჟებიან სადღაც და წახვიდე და ისე იგი არ ვიცი დათვრე თუ კარგად ისე იგი მოილხინო რას ვიტყვი იცი? თუ ლოცვა არ ვიცი. Დავჯდები საღამოთი სახში და უბრალოდ ერთი ნახევარი საათი, ერთი საათი დავდგები და ჩემ სამშობლოზე ვინერვიულებ უბრალოდ რა. ჩემ ნერვებს და ჩემ სამშინაგანს მიუძღვნი მას და ვიტყვი რომ მე დარდები. აი ეს გააღვიძებს შენში ამ სამშობლოს სიყვარულს. შენში ეს გააღვიძებს შენს ქვეყნის სიყვარულს. მაგრამ ამის დათმობა არავის არ გვინდა, მიხვდით? ყველას ჩვენ ჩვენი კარგად ყოფნა გვინდა, კარგად მოწყობა გვინდა ოჯახებშიც, იმაშიც, ამაშიც, ყველაფერი გვინდა კარგად რომ იყოს, მაგრამ ვიღაცამ დაალაგოს. არც უდა ვინერვიულო, არც უდა ვიფიქრო, არაფერი. ვიღაცა მოვა და დაალაგებს, არავინ არ დაგილაგებს და ვინც გვილაგებს, აგერ ხედავთ როგორც გვილაგებს. იქამდე მივედით ქართველი ადამიანი, რომელიც ყველაზე სტუმართ მოყარე ადამიანი არის, ქართველი ადამიანისთვის მეორე ქართველი ადამიანი იქცა ჯოჯოხეთად. ამაზე მეტი რა გინდათ ხო? ამას ვერ ამჩნევთ. სტუმარი რო გიხაროდა და ეხლა გიხარია, მაგრამ თავს რო ძალასატან რო გიხაროდეს, ამას ვერ ამჩნევთ. და გარეგნულად კი იძახი რომ აიმე როგორ გიხარია, მაგრამ გული რო სხვაგან არის, ვერ ხვდებით. Da ცვალებადობა როა უკვე დაწყვებული, ამას ვერ ხვდებით. Da ფიქრობთ ეს მარტო თქვენი პრობლემა, ეს მთლიანად საზოგადოების პრობლემა. Ადრე რო ახლობელი მოდიოდა, შენ გადადიოდი მეორე ქუჩაზე რომ მისალმებულიყავი და დღეს შენვე გადადიხარ მეორე ქუჩაზე რომ არ შეხვდეს და ლაპარაკი არ დაგიწყოს რამეზე. Იმიტომ რომ აღარა გაქვს მაგის თავი, არც ნერვები და არც ძალისხმევა არანაირი. ამას ხო უნდა ხვდებოდეთ რომ აი ამ ყველაფერმა საითაც მიდივართ ეს მოგვიტანა უკვე შედეგებია. ეს შედეგებია, გადახედეთ, ეს უკვე შედეგია. ეს ანუ უკან არ დაიხევს, მიხვდით? ეს უფრო ნენელა წინ წავა. Და გავთითოკაცდებით საერთოდ და გეუბნებით ამან უკვე ვერ ხედავთ რომ ოჯახებში შემოაღწია. ოჯახებში შემოაღწია. ქმარი წასული სამუშაო თუ ვიღ წასული სამუშაო სახში მობრუნება აღარ უნდა. Sakşi mobrunebe agar unda, emitor agar unda is urtiyetobebi rats ari. Aranaeri tavganciro ar unda. Dagvajeres dges da chveni akhalgazdebi titkos rom bednieroba ojakhisa aris imashi rom ai harmoniulat ro tskhorobs am isegi Hollywoodis filmema da imatma ro isegi qvelaperi qoveltviso kargat ari. Tquilia es. Tquilia. Bednieroba aris, odesa chen shegizlia shens gvezdze mqop adamians აპატიო. როდესაც შენ შეგიძლია მას ისე იგი სულგრძელად მოექცე, როდესაც შენ შეგიძლია მასზე იზრუნო, ეს არის ბედნიერება, რომ გაიხარჯო ვიღაცისთვის, თავი დადო, თავი გაწირო. შენ შეიქმნა, ბოდიში ამ ტერმინებს გამოვიყენებ ახლა, შენ შეიქმნა დისკომფორტი, რომ მას კომფორტი შეუქმნა. Მე ვგრძნობ ამას უკვე. Სამღვდელო პირი ვარ და მე ვგრძნობ უკვე ამას. Და სამღვდელო, ანუ აი ეკლესიაშიც კი არის უკვე შემოსული.
მაი ადამიანი რომ მოდის და მას აი გემძიმება უკვე ადამიანთან ურთიერთობა. ემძიმება ადამიანს, რომ ეხა ეს მოვა რა, აი სიმძიმეს გძნობ ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობაში. ამიტომ პირველი მაგალითი უნდა მივცეთ ჩვენ. თქვით ყველამ, რომ გაჭირვება აიღე და იმ გაჭირვებულის მდგომარეობით იცხოვრე რა. გაჭირვებულის მდგომარეობით იცხოვრე. რომ ჩემს ქვეყანას უჭირს, მე რა მელხინება. ჩემს ქვეყანას უჭირს, მე რა მედაბადების დღევება. ჩემს ქვეყანას უჭირს, მე რა, ისე იგი, რა მეხალისება და მებედნიერება. ყველაზე მთავარს უჭირს ჩვენთვის, მაგრამ საქმეც ესაა, რომ ჩვენთვის ეს მთავარი აღარ არის. ჩვენთვის ეს უკვე გაუცხოვეს, მე ხვდით. ჩვენ სამშობლო, ჩვენი სამშობლო ჩვენთვის არის უკვე უცხო. გავუცხოვდით ჩვენ მასთან. ჩვენი წინაპარი მასთან მის გარეშე ვერ ცხოვრობდა, მასზე ფიქრის გარეშე ვერ ცხოვრობდა. მთელი მისი ფიქრი იყო, რა თქმა უნდა, ღვთით გაჯერებული და მერე თავის სამშობლოზე ფიქრი იყო. თავის ქვეყანაზე ფიქრით იწყებოდა და მთავრდებოდა დღე, კვირები, თვეები და წლები, სანამ ადამიანს არ ამოუვიდოდა სული ამ წუთის სოფელში. მაგრამ მან იცოდა სწორად როგორ მოემსახურა. ჭირის დროს გაიჭირვებდა თვითონაც და თვითონ იღებდა ამ ჭირთა თმენაში მონაწილეობას. სიხარულის დროს კი სიხარული ჰქონდა მას და უხაროდა თავის სამშობლოსთან ერთად ეს ყოველი. და ეხლა რაზეც ვისაუბრეთ. ძახილივით არის, ხო? აი თითქოს ღმერთი გვეძახის ჩვენ, როგორც დაუძახა მოციქულებს. და სამწუხარო რა არის, იცი? იმას ვისაც ეძახი, დეუნები, ისინი არ მოდიან. და თქვენც ვინც აქ ახართ, თქვენ კიდე გარბი ხართ. თქვენ კი გაურბი ხართ ამ ყველაფერს. ანუ ქრისტესთან ვისაც ეძახი, ვინც ის არ მოდის. და ჩვენ კი ჩვენი ცხოვრებით გაურბი ვართ ქრისტეს. იმიტომ რომ ის ჩვენთვის პირველი მსახურების მნიშვნელობით არ არის აღჭურვილი. ჩვენ პირველი ღმერთს არ ვემსახურები. ჩვენ საკუთარ თავს ვემსახურები და მე უბრალოდ ღვთისმსახურებაში ვიღებთ ადამიანები მონაწილეობას. ღმერთმა მოგცეს აი ამ სულთან შეპირისპირების ძალა მოგცეს. ეჭიდავეთ ძალიან გთხოვთ საკუთარ თავს, რომ ეჭიდავეთ მართლა გეუნებით. აი ამის საწინააღმდეგო მოქმედება არის ეჭიდავეთ საკუთარ თავს, რომ ადამიანებთან იყვეთ გულახდილი და გიხაროდეთ ურთიერთობა. სახში რომ დაბრუნდებით, სახში რომ მიხვალთ, აი გაუცინეთ, გაიღიმეთ, მიხვდით. აი რაღაცა ისე გააკეთეთ, რომ ამ სულმა არ დაგვიპყროს ბოლომდე. კიდე გეუნებით, ნუ ფიქროთ, რომ ეს არ მივა მანდამდე. ჯოჯოხეთი იქნება ცხოვრება ადამიანისა სამყაროში, იმიტომ რომ მისთვის მეორე ადამიანი იქნება, აი საერთოდ დანახვად დასანახავად ვეღარ აიტანს. მივალთ აქამდე. დაწყებულია ეს პროცესი და უკვე კარგი ნაბიჯები არის გადადგმული ამისკენ. იმათაც კი ვინც იძახია რომ ერთმანეთი უყვართ, იმათაც კი იმ ადამიანებსაც კი ხშირად ერთად ყოფნისა ეშინიათ. იმიტომ რომ ვერ უგებენ ერთმანეთს და ვერაფრით ვერ დაუთმიათ საკუთარი მე და პირადი ისე იგი პატივმოყვარეობა და პირადი ეგოიზმი. ებრძოლეთ ამას და ბრძოლა შესაძლებელია მხოლოდ ღმერთთან ერთად. ცოცხალი რწმენა, აი რომელიც გულში არის, რომლისთვისაც თქვენ შეგიძლიათ, აი ყოველდღიურად რო გრძნობთ ამას. აი გულში რომ აქ და ყოველდღიურად ვირჩევ ღმერთს. ყოველწამიერად ვირჩევ ღმერთს. რაც არ ხდება ჩემ ცხოვრებაში, ვირჩევ ღმერთს. ქრისტე როგორ მოიქცეოდა, ქრისტიანობა რას მავალებს, როგორ გავაკეთო ახლა. აი ამას უნდა ირჩევდეს ქრისტიანი ადამიანი. ჩვენ კი სუსტები ვართ. ნამდვილად ვართ სუსტები, მაგრამ უნდა შევძლოთ. ძალიან ბევრი დევს ჩვენ თაობაზე ახლა.
ჩვენი თაობა როგორ გააგრძელებს ცხოვრებას და რა ღირებულებებს დაუტოვს მომავალ თაობას, ეს გადამწყვეტი არის დღეს. თუ ჩვენ დავიღალეთ, თუ ჩვენ მივატოვეთ ამის კეთება, თუ ჩვენ თქვით, რომ ამას აზრი აღარ აქვს, ჩვენ ჩვენი თაობისთვის თავგანწირვას მივატოვებთ. იცოდეთ, რომ ეს თავგან, ანუ ეს იქნება გავწიროთ საკუთარი მომავალი თაობა. Şeyle bamat, bitiran gides. Arm çirde ba, magram çeni sindisi göğüne baro esiye saçir. Me, xtistin aşiro martali bi koya esen onda bitçor. Ayam gire bulu be bisada pasa bulu be bis erdugulü onda bi koy. Ta şen, tunda çem şuyl söğüne bi amas. Rotsa şen muhal, ta çem adgilasik ne bi. Rotsa şeni tunda gadatçıdes, xualindeli. ისე იგი სამყარო თუ ჩვენი სამშობლო რა ღირებულებებით უნდა ცხოვროდეს, მაშინ შენ მიიღე შენი პირადი გადაწყვეტილება შენი სინდისიდან გამომდინარე. მე როგორც სამდელო პირი, სასულიერო პირი და თქვენ ყველა, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ჩვენს ადგილას გავაკეთოთ ის, რასაც ხედავთ, რომ არის არასწორი, ამაზე ვთქვათ, რომ არის არასწორი. და არ შეიძლება ესე ცხოვრება. Там ликнели არ უნდა ვიყო, შეიძლება არაპოპულარულია დღეს ეს ჩვენ ჩემი საუბარი, შეიძლება ახალგაზრდებს არ მოწონთ, ჩემ შვილებსაც ხშირად არ მოწონთ რაღაცას ვეუბნები, მაგრამ მე ვეუბნები, მე ჩემი უნდა ვთქვა. Და შენ როგორც გინდა ისე დაი. მე ჩემსაც ვიტყვი, რომ ეს არის ცუდი და მე არ გავჩუმდები, რომ ვთქვა, რომ ეს არის ცუდი. Და დანარჩენი შენ როგორც მიიღებ ამას, ისე მე. დღეს სამწუხარო ეგ არის, რომ ჩვენ გვეუბნები, რომ გაჩუმდით. ნულაპარაკობთ, გაჩუმდით, ნუ აფასებთ რაღაცას. ბოროტებას ნუ არ ქმნით ბოროტებას და უზნეობას ნუ არ ქმნით უზნეობას. ჩვენ არ გვინდა ეგეთი კატეგორიული აზროვნება. ჩვენ როგორც გვინდა ის უნდა ჩავთვალოთ კარგად და ცუდად და უზნეობად და ზნეობრივად. აი ამას გვეუბნებიან გამოუცდელი ჩვენი ახალგაზრდა შვილები, რომელთაც აი ეს რაღაცა ცნობიერება ჩამოუყალიბდათ. Ერთმა ძალა მოგცეს, რომ არ დავიღალოთ. Ერთმა ძალა მოგცეს, რომ მუდმივად ერთმანეთი გვიხაროდეს. Ერთმა ძალა მოგცეს იმისი, რომ ჩვენ გვიყვარდეს, მართლა გულწრფელად გვიყვარდეს ერთმანეთი. გულწრფელად გვიყვარდეს ჩვენი ქვეყანა და მისი ჭირის გამზიარებლები ვიყვეთ და ხინის თანაზიარები. Და ერთმა ღვთისრწმენა განამტკიცოს ჩვენში და ჩვენს ქვეყანაში. ამინ. დალოცული და გახარებული იყოს.